არჩევნებზე თუ ჩვენ შევალთ და აუცილებლად შევალთ პარლამენტში, იქ უკვე ლეგიტიმური უფლება გვექნება, რომ მოვითხოვოთ ამის გადატანა. ეხლა მე თვითონ გორში ვცხოვრობ, გორელი ვარ და ჩემთვისაც ეხლა სააკაძის ქუჩაზე ვცხოვრობ, მეცხრე სკოლის უკან. და იქ ჩამოდის ხმა ხელა ბაგაბუგის და აქ თქვენთვის არის სტრესი რა. კუნაობენ კაცო, მანქანებს. აი იმ დროს არის დაბადებული ეს პატარა. ბინა ქანო. პაპა, ომი დაიწყო. ყოველ გასროლამდე ნახე და გაჩვენა. 2008 წლის ომის შემდგომ, ვინც დაკარგა გორელებმა შვილი, ნათესავები, ახლობლები, ძალიან ძნელია, რომ ყოველ დღე უსმინო აფეთქებების ხმას, ჭურვების ზანზარს, მორალურად ძნელია და ეს ადამიანები იყოფებიან სტრესულ რეჟიმში. მე მოუწოდებ ხელისუფლებას დაიწყოს ზრუნვა აღნიშნული პოლიგონის გადატანის თაობაზე. ხა რაც იზამი, თუ გადაიტანი, თუ არ და ხმადამლა მაინც მოდი აბა ბაბა, რეაგირება არ არის. გადატანით არ გადიტანება ჩემო შვილო. იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ადრე აქ მოსახლეობა ვიყავით იქიდან და არ ჩვენი პოლიგონიაო და ვერ გადავიტანთ. ხო და ისეთი რამე რომ ვეღარ გაისვრიან რომ ბავშვები შეშინდებულებია. სხვა არაფერი არ გვაინტერესებს ჩვენ.